მოგესალმებით ძვირფასო მეათე კლასელებო. Ვიწყებთ მათემატიკის მეორე გაკვეთილს. ჩემი სახელია გიორგი მჭედლიშვილი და დღესაც ვისაუბრებთ ტრიგონომეტრიაზე. Ეგრეთ წოდებულ სამკუთხედის ამოხსნებზე. Პირველ გაკვეთილზე განვიხილეთ სინუსების თეორემა. Სინუსების თეორემის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია, როდესაც ვიცით ორი გვერდი ან ერთი კუთხე, ან ერთი გვერდი ან ორი კუთხე, დანარჩენი გვერდები და კუთხეები ვნახოთ. Დღეს მოვიშველიებთ ასევე კოსინუსების თეორემას, რომელიც კიდევ უფრო დაგვეხმარება სამკუთხედების ამოხსნაში. Sanam gadavot sakutrev kosinusebis teoremaze, modit gavixenot ramdenimi zalien martivi, magram zalien mnishvelovani algebruli da trigonometriuli tolobebi. Pirveli aris jamis kvadrati da sqvaobis kvadrati, romelis aia martivi formulebit gamoisakheba. Aseve modit zalien mnishvelovani trigonometriuli toloba, romelis tken darzmonebulio kargat itsit, gavigot, gaviazrot da shesabamisat gamoviqenot momovalshi. Shesabamisat vitsit ro kosinusi aris მიმდებარე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან, შესაბამისად კოსინუს კვადრატი იქნება b კვადრატი c კვადრატზე, სადაც ეს b არის მიმდებარე კათეტი, შესაბამისად სინუს კვადრატი a იქნება a კვადრატი გაყოფილი c კვადრატზე, სადაც ეს a არის კუთხე და მეორე არის გვერდი. მოდით დავწეროთ კოსინუს კვადრატის და სინუს კვადრატის ჯამი. Გამოგვივა b კვადრატი c კვადრატზე პლუს a კვადრატი c კვადრატზე და გამოგვდის შესაბამისად ერთი მნიშვნელია ქაი ამორწილაც მარტივად ჯამდება, გამოდის b კვადრატი პლუს a კვადრატი გაყოფილი c კვადრატზე. Rătă, rătă, cum am rame tu b kvadrati plus a kvadrati, Pitagoris teoremis mihedvit, udris c kvadrats. Hiponeuzis kvadrati, udris katetebis kvadratis jams. Shesabamisat, aes, ძალიან მნიშვნელოვანი, ფუნდამენტური ტრიგონომეტრიული ტოლობა არის სხვა არაფერი თუ პითაგორის თეორემა, ოღონდ ტრიგონომეტრიულად ჩაწერილი. Ანუ პითაგორის თეორემა და ეს ტოლობა არის სრულიად იდენტური. Ახლა განვიხილოთ კოსინუსის თეორემას, შეუდგეთ ისევ ავაგოთ სამკუთხედი. Ისევ და ისევ სამი წვერო ან სამი კუთხე და შესაბამისად სამი გვერდი, რომელიც არის მათ მოპირდაპირე, ეს არის c, ეს არის b, ეს არის a. გავავლოთ სიმაღლე. ამ სიმაღლეს დავარქვათ ha, რამე თუ a გვერდზე არის დაშვებული, რადგან ეს არის კუთხე c, შეგვიძლია გავიხსენოთ სინუსის მცნება, სინუსის განმარტება და მივიღოთ, რომ სინუს c უდრის ha შეფარდებული b-ზე. შესაბამისად ha უდრის b გამრავებული სინუს c-ზე. ასევე დავყოთ ეს ფუძე, ფუძე ab ორ მონაკვეთად, ხო, რადგან სიმაღლე ops am pus desor am șent hoși aratol monacvetat modit aia monacvet cd-s davarkvat x shesabamisat meore ikneba a minus x unebrivia adgan jamia x shesabamisat ekhla x-et shegvizlia chavtserot x-i aris mimdebare kateti radgan mimdebare katetia gamodis ro x-i aris b gamravebuli cosinus c-ze da ahla chavtserot pitagoras teorema ai am samkutkhedi adb-stvis ez igi samkutkhedistvis adb romelis aris martkutkha hipotenuzis kvadrati c kvadrati gamodis katetebis kvadratebis jami anu ha kvadrati aes a upro patara momtsro asoti da x-i da uprostorit a minus x კვადრატი, რამე თუ ეს მონაკვეთი არის a - x მეორე კათეტი. ჩავწეროთ ეს პითაგორის თეორემა, უბრალოდ გავშალოთ, რამე თუ ვიცით უკვე გამოსახველება როგორც ha-ს, ასევე x-ისთვის და გამოგდეს შემდეგი რამ. შეგვიძლია, მე მგონი, ეს წავშალოთ უკვე, რადგან ეს ძალიან ცნობილი ტრიგონომეტრიული ტოლობა, ეს დროებით დავტოვოთ, ამიტომ დაგჭირდება ესეც, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად იცით. გამოგდეს შემდეგი. Ესე იგი, ha-ს ვშავწეროთ b, რადგან ჩვენ ვაკვადრატებთ b გამრავებულ სინუს c-ზე, როდესაც ეს ნამრავს ნამრავლი აკლოს ნებისმიერ ხარისხში, შესაბამისად ყარისხში აკლოს თითოეული მამრავლი. შესაბამისად, ესე იგი, გამოდის, რომ ესეც აღარ გვინდა და თითქმის სრული სივრცე გვაქვს დაფის დასაწერად. და გამოდის შემდეგი რამ. ესე იგი, b კვადრატი გამრავლებული sinus kvadrat kvadrati kargat ikvas c ditrom kargat chandes plus a minus x istvis gamosakhuleba ari b cosinus c da esets ari a kvadratebuli modit visargeblut imit rom ai ak ukve tsashlili gvak
ზოგიერთი ტოლობა და შესაბამისად გამოგდის b კვადრატი sinus კვადრატ c პლუს a კვადრატი მინუს გაორკეცებული ნამრავლი. Აი აქ ჩავწეროთ, რომ მიჭეჭყილოთ არ ქონდეს, მინუს 2ab cosinus c და პლუს b კვადრატი cosinus კვადრატ c. Რას ვიღებთ? Ager guac a quadrati, ager guac b quadrati, anu ochuen guac ori zgausi cevri. B quadrati aris sinus quadrat cesta na cosinus quadrat cesta. Modi dau cerot, a quadrati salke aris, b quadrat gamodis radgan saerto amraulia da gamodis sinus quadrat c plus cosinus quadrat c da minus amas. Gamoklebuli, da orkecebuli namrauli ori a b cosinus ceze. Ჩვენ ხომ გავიხსენეთ, რომ sinus კვადრატ c plus cosinus კვადრატ c არის 1, შესაბამისად ჩვენ გამოგვდის აქედან, მოდით ქვემოთ ჩავწეროთ, გამოგვდის შემდეგი რამ: a კვადრატი plus b კვადრატი minus 2ab cosinus c. შესაბამისად ეს ყველაფერი არის c კვადრატი, ხო? აი, მივიღეთ cosinus-ის თეორემა c-სთვის, რა გამოვიდა? სამკუთხედში გვერდის სიგრძის კვადრატი უდრის დანარჩენი ორი გვერდების კვადრატის ჯამს მინუს გაორკეცებული ნამრავლი ამ გვერდების ნამრავლის გამრავლებული მათ შორის კუთხის კოსინუსზე. მათ შორის კუთხის კოსინუსი არის იგივე აი ამ გვერდის, რომელსაც ვეძებთ, იმ გვერდის მოპირდაპირე კუთხე. ახლა, რადგან ჩვენ ჩავწერეთ აი ეს ცესთვის, ცხადია გვერდები შეიძლება განსხვავდებიან სიგრძით, მაგრამ წესები, ხო, მათ შორის მოქმედებს ერთი და იგივე. მაგალითად, სამკუთხედის ფართობი, აი თუ გახსოვთ, გავლილი გაქვთ, არის გვერდის და მასზე დაშვებული სიმაღლის ნამრავლის ნახევარი. სულ ერთია, რომელი გვერდი აიღო, მთავარია იმ შესაბამისი სიმაღლე ამ გვერდზე დაშვებული. ამიტომ, თუ ჩვენ ჩავწერეთ კოსინუსის თეორემა წესთვის, შეგვიძლია ზუსტად ასეთივე წესით, მოდით აი ეს გამოყვანა წავშალოთ, რადგან თავარი ფორმულა უკვე მიღწეულია. თუ ჩვენ გვაქვს c კვადრატი უდრის a კვადრატი + b კვადრატი - 2ab cosinus c, შესაბამისად შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ b კვადრატი უდრის დანარჩენი ორი გვერდი a კვადრატი + c კვადრატი - ac cosinus b-ზე და c კვადრატი, ან c კვადრატი გვაქვს, რაღა დაგვრჩა a კვადრატი და დარჩენილი გვერდები minus 2 a bc ამ შემთხვევაში cosinus az. აი ვიღებთ ზოგად cosinus თეორემას ნებისმიერი გვერდისთვის, ნებისმიერი გვერდის. თუ ჩვენ ვიცით ორი გვერდი და მათ შორის მდებარე კუთხე, ამ ორი გვერდის მდებარე კუთხე, შეგვიძლია გავიგოთ მესამე გვერდი. და მესამე გვერდის შემდეგ მეორე უკვე დანარჩენი გვერდები და კუთხეები ამჯერად უკვე sinus-ების თეორემით. აი მოდით რამდენიმე ერთი მაგალითი მაინც განვიხილოთ. კიდე ერთი მნიშვნელოვანი თვისება კოსინუსის თეორემის. თქვენ დარწმუნებული ვარ, დააკვირდით, რომ კოსინუსების თეორემა წააგავს თავისი სახით, ხო, თავისი ახალ ფორმულით ძალიან სხვა ცნობილ თეორემას, პითაგორის თეორემას, რომელიც ჩვენ უკვე გავიხსენეთ. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ პითაგორის თეორემა, რა თქმა უნდა, არ ეწინააღმდეგება კოსინუსების თეორემას. ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად, აი მოდით ავიღოთ b-სთვის სიტყვაზე კუთხე b თუ არის 90 გრადუსი, შესაბამისად გამოდის, ეს არის გვერდი b, ეს არის გვერდი a და ეს არის გვერდი c. რა გამოდის? b კვადრატი უდრის a კვადრატი + b კვადრატი - 2a c cosinus b, მაგრამ cosinus b 90 გრადუსის cosinus-ი არის 0 და შესაბამისად აი ამ შემთხვევაში თუ კი b არის 90 გრადუსი, აი ეს წევრი საერთოდ წაიშლება. წარმოგიდგენთ, რომ არ არის, რადგან არის 0. ანუ პითაგორის თეორემა არის ერთი კერძო შემთხვევა კოსინუსების თეორემის, ანუ კოსინუს თეორემას შეგვიძლია უწოდოთ პითაგორის თეორემის განზოგადოება არა მარტი სამკუთხედი, მართკუთხა სამკუთხედებისთვის. ასე უკვე ვიცით კოსინუსების თეორემის მნიშვნელოვანი თვისება და მოდით ახლა გავაკეთოთ ერთი ამოცანა. მოდით ორი გვერდი იყოს მეტყვაზე 6-ის და 8-ის ტოლი და მათ შორის მდებარე კუთხე იყოს 60 გრადუსი. მოუძებნოთ ჯერ მოპირდაპირე გვერდი და მერე უკვე დანარჩენი გვერდი და კუთხეები. კუთხეები ხა დაგჭება. მოდით იყოს a b c.
შესაბამისად რა შეგვიძლია ჩავწეროთ ბესი იქნება შესაბამისად. ა ანუ მოი ასთვის ვწერთ კოსინუსების თეორემას. ვწერთ რა გამოგდის? შესაბამისად ა კვადრატი. ა კვადრატი იქნება 6-ის კვადრატი პლუს 8-ის კვადრატი მინუს აორკესებული ამრავლი 6-ის და 8-ის და მათ შორის მდებარე კოსინუსი. რომელიც ვიცით არის 60 გრადუსი. განზრახ ავირჩიე მე 60 გრადუსი, რადგან 60 გრადუსის კოსინუსი არის 1/2, ეს კარგად უნდა გახსოვდეთ. და შესაბამისად ვიღებთ, რომ 6-ის კვადრატი არის 36, 6-ის კვადრატი არის 64, გამოდის 100. 100 მინუს 96 გამრავლებული 1/2-ზე. რაც არის 48, შესაბამისად 100 მინუს 48 52. ეს არის ა კვადრატი, შესაბამისად ა არის ფესვი 52-დან. ჩვენი მიზანი რო ყოფილიყო, ან რო იყოს მხოლოდ ა ნახო, შეგვიძლია ან დავტოვოთ ფესვი 52-დან, ან ვისარგებლოთ 52 არის 4-ის ჯერადი და აი 4 გამო 2 ფესვი 13. მაგრამ ჩვენ თუ გვინდა დანარჩენი 2 კუთხის ნახვა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჯობია დავწეროთ მიახლოებითი მნიშვნელობა. შესაბამისად აქ არის კალკულატორი, საკმაოდ ადვილი ამის გაკეთება. 52-ის კვადრატული ფესვი, რაც არის 7.2 და რამდენიმე ერთიანი, მოდით დაახლოებით არის 7.2. და ახლა თუ ჩვენ გვინდა დანარჩენი კუთხეების ნახვა, ამჯერად უკვე ვსარგებლობთ სინუსების თეორემით. ვიცით რა, რომ ერთი კუთხე არის 60 გრადუსი და მოდით ეს გვერდი შესაბამისად 7.2, ხო? ესე იგი ა შეფარდებული სინუს ასთან იგივე იქნება, რაც აი ბ რვა შეფარდებული სინუს ბ-ს. ანუ 7.2 შეფარდებული სინუს 60 გრადუსთან იქნება იგივე, რაც 8 შეფარდებული სინუს ბ-ზე. შესაბამისად არ გაგვიჭირდება სინუს ბ, მე პროპორციით ვნახულობთ. პროპორციით ვნახულობთ სინუს ბ-ს და აქედან ვნახულობთ ბ კუთხეს. იმის მერე, რაც ვნახავთ ბ კუთხეს, აღარ არის საჭირო სინუსების თეორემის გამოყენება. ეს არ გაგიჭირდება წმინდა ალგებრულად ამის ნახვა. და როდესაც ვნახავთ მეორე კუთხეს, გამოვაკლებთ 180 გრადუსს და მივიღებთ შესაბამისად მესამე კუთხეს. აი ესე გამოიყენება კოსინუსების თეორემა. ეს არის ერთ-ერთი ვარიანტი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კოსინუსების თეორემის გამოყენება იმ შემთხვევაში, როცა ჩვენ გვაქვს მოცემული სამი გვერდი. აი მაგალითად, სამკუთხედის გვერდები არის 7, 11 და 14. როგორ ნახოთ სამკუთხედის კუთხეები? ამ შემთხვევაში ვიყენებთ კოსინუსების თეორემას. მაგალითად, ვწერთ ერთ-ერთი გვერდის კვადრატს, ყველაზე მოდის ეს იყოს AB და C. ესე იგი 14-ის კვადრატი იქნება დანარჩენი ორი გვერდის კვადრატი მინუს მათი აორკესებული ნამრავლი და კოსინუს აი ამ კუთხე B კუთხის. ყველაფერი ცნობილია გარდა კოსინუსის. მინდა ალგებრულად ვნახულობთ კოსინუს B-ს და შემდგომში უკვე კუთხეს და კუთხის შემდეგ ისევ სინუსის თეორემით ნახულობთ მეორე კუთხეს და მეორე ვაკლებთ 180 გრადუსიდან დანარჩენი ორი კუთხის ჯამს. აი ეს არის თეორიული ნაწილი, შემდეგ გაკვეთილს დავუთმობთ ამოცანებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.